Frau ich platí ryba? Tady jsou šiátka, svo. Kde je? Zijn we goed? Maar als je met die asdaai maakt, hè? Ah, daar wat jij dan? Daar wij daar. Ah, ja. Tracking focus. Ah, rek, daar je dat. Hi.
Hey, what's up? Chance. Musiały po starta maszyny. Thank you.
دیدی دستش این خود بعد نوارو بیدار تو نخی Thank you.
Kreba. Kreba. Charge da. ესევე ჩვენი ნახასი. ხო, მე ხა ჩვენ შველერს 7 სანტიმეტრზე ჩამოხაზავთ. მე 8.25-ს გადავზომავ და დავხვდი. 7-ზე არა, 6.5. ნუ 6.5 არა, ზუსტად. იგი პირზე გინდა დაადო? ხო. ცენტრიფუგა. აი, მაიცა. არა, მაგას ახლა რეგიონში. ხო. ოკეი. შეიძლება რეგიონში. თუ ვარ. ქოვიდ განიერია. წვრილი უნდა ავიღო. ეხა გასმარის რა მოხდა იქ რომ ანგრიესთან იმას. ну как должно кое-и тег араперс არ გაძლევს ქვევითა არ გაძლევს ხო არც ზევითა ხوار შეიძლება არა რა ხوار წამოვიდოდა ეს ამას უჭირავს 321 321-ს გამოვაყენ ის კი არა ჩვენ რო გაიოჭეს რამდენიც მინდა იმაზე დავაყენე მაგრამ თუ შეგესწრებს 321 გამოვაყენ აი შეიძლება ას 51 კიდე 7 32 და 8 მომატოთ პლუს 5 302 და 8 და 308 მომატეს ა და ახლა მაგას კიდე პლუს 303 აი ეს ის Thank you.
გამოთ ამას. ოდა აქე ფეხარო გამოთო და ამას მიეძღვა. ეე კარე ძაღებენ და გაიგება, კარებს გამო დაშოთია. ამიტომ ხაკეთ სამი კაცი რო იყოს, თოკი რო დაიჭირო. ელა, ელა, ელა. ახლა ფეხი მოიწა. ფეხი დაკავება უნდა. ადგა ჯარი. მაიჭარი, მაიჭარი, ამას ფლორი მეო, კარე სამგორა. ო, სულა, ამას ფლორი. Так что, 3 лара, да? 2 лара. Ugh.